Caucasia. Problemebi, riskebi da gamozoebi. Radio Georgian Timesi tsarmogidgent Mamuka Areshidzis saavtoro gadatsemas Kaukasiuri aktsentebi. Mogesalmebit. Იცხებ გადაცემას კავკასიური აქცენტები, მე გახლავართ მამუკა არეშიძე. საუბარ სასაკურველია უკრაინაში მიმდინარე მოვლენების შეფასებით დავიწყებთ. მოგლეთ რომ ვთქვათ, რთული მდგომარეობა საკმაოდ, მაგრამ არა კრიტიკული უკრაინისთვის. Რთული მდგომარეობა იმ მხრივ, რომ უკრაინის არმია იძულებულია დატოვოს სევეროდონეცკი, დატოვა უკვე, და ლისიჩანსკთან დაკავშირებითაც საკმაოდ სერიოზული პრობლემებია. Მოკლედ რუსეთის არმია ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ლუგანსკის ოლქი და დონეცკის ოლქი მთლიანად დაიკავოს. ერთი შეხედვით ჩანს, რომ აი საბრძოლო ვითარება უკრაინის სასარგებლოდ არ მიმდინარეობს, მაგრამ მე მაგალითად ბევრ სამხედრო ექსპერტის ნაზრებზე დაყრდნობით შემიძლია გითხრათ, რომ ასეთი კატასტროფული მდგომარეობა ნამდვილად არ არის ფრონტის ხაზზე, იმიტომ რომ დონეცკის და ლუგანსკის დაკავება, თუნდაც მთელი ლუგანსკი და მთელი დონეცკი დაიკავოს, ეს კიდევ არნიშნავს ომში გამარჯვებას, იმიტომ რომ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დროს და ინტენსივობა საბრძოლო მოქმედებისა, რომელშიც ძალიან დიდი მატერიალური რესურსი და ადამიანური რესურსი ხარჯება. Და უნდა ითქვას, რომ ამ თვალსაზრისით, ტაქტიკის თვალსაზრისით უკრაინული არმია, უკრაინული არმიის ხელმძღვანელობა სწორად იქცევა, როდესაც ის ინტენსიური ბრძოლების მერე ამა თუ იმ დასახლებულ პუნქტს, რომელიც მიწასთან არის გასწორებული, რომელიც გაცვლასაც აზრი აღარა აქვს, ტოვებს. ეს კიდევ ერთხელ მეორებ, მე არა ვარ სამხედრო სპეციალისტი, მაგრამ ფიქრობ, რომ ამაში თავისი ლოგიკა არის, კერძოდ იმაში, რომ ხდება გაჭიმვა დროისა იმისათვის, რომ რაც შეიძლება უკეთესი ტაქტიკური სურათი გამოიკვეთოს იმის მერე, რაც რაღაც კონკრეტული ამოცანის შესრულება ვითომ რუსეთის მხრიდან მოხდება, ანუ ლუგანსკისა და დონეცკის ოლქების ტერიტორიის აღდგენა, თავისუფლად დაკავება მთლიანად და მერე უკვე ტრაბახი იმის თაობაზე, რომ გამარჯვება მოიპოვა რუსეთმა. უნდა ითქვას, რომ სხვა საერთაშორისო საექსპერტო თანამეგობრების შეფასებით რუსები, როგორც ჩანს, გარკვეულ თარიღს მიიჩნევენ, ეს შვებია ხოლმე საერთოდ რუსულ პროპაგანდას, ეს არის სექტემბრის 16 თუ 30 დეკემბერი, თუ დეკემბრის კონკრეტული რიცხვი, მე თუ არ ვცდები, 30 დეკემბერი, ხო 30 დეკემბერს 100 წლის თავი სრულდება საბჭოთა კავშირის შექმნას და ნუ სხვა ამის ნამდვილი თარიღები, ხო ოქტომბრის რევოლუციის წლის თავი და რომელი ერთი კითხვა. მაგრამ მიუხედავად იმისა, ხო რას მემილაპარაკი, ამას შემილია პეტიტონვე კონტრარგუმენტი მოუყვანო იმასთან დაკავშირებით, რომ უამრავი მშვიდობიერი მოსახლეობა იღუპება, უზარმაზარი დანაკარგი აქვს მშვიდობიერი მოსახლეობაში. უკრაინას კრემენჩუგის სავაჭრო ცენტრის დაბომბვის ამბავი მოგესალმება, თუ უამრავი ხალხი დაიღუპა იქ და ეს გამიზნული დაბომბვა იყო, როგორც ჩანს, ამ ბოლო დროს რუსეთმა დარტყმის ობიექტებად აირჩია საცხოვრებელი უბნები და ესეთი სავაჭრო ცენტრები, უკვე ისეთი ადგილები, სადაც ხალხის განსაკუთრებული თავმოყრა. ეს არის ფსიქოლოგიური ზემოქმედების ერთ-ერთი საშუალება და იარაღი, ეს ახალი არ არის, ეს გამოიყენებოდა არაერთ დროს, არაერთ ხელ, არ სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ომში. და საბოლოო ჯამში, მაგალითად, დაიწყოთ მეორე მსოფლიო ომში ცნობილი ესეთი ფაქტი, რომ გერმანულმა ავიაციამ სპეციალურად დაბომბა ლონდონში ერთ-ერთი სავაჭრო ცენტრი, ზუსტად ეს იყო 1944 წელს, ზუსტად იმიტომ, რომ ფსიქოლოგიური ზეწოლა მოეხდინა ბრიტანეთის და ინგლისის მოსახლეობაზე. მიქაც უამრავი ხალხი დაიღუპა მაშინ. მოკლედ, ესეთი ომი მიმდინარეობს უკრაინაში, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ამ ომის ნიუანსების თაობაზე თქვენ ისედაც გაიგებთ სხვადასხვა მედია საშუალებით, მე უბრალოდ მინდა რამოდენიმე გარემოებას გავუსვა ხაზი. გარემოება არის შემდეგ ის, რომ და მთავარი ალბათ, რომ როგორც იყო ეს უცნაური ომის, ისე ვთქვათ, თიკუნი მივეცი ამ ომს, ისე რჩება ჩემთვის ეს უცნაურ ომად და უცნაური ომი გრძელდება. უცნაური ომი გრძელდება, ყარახამიას ვერ აჩერებენ. დაიწყო საუბარი იმის თაობაზე მოგესალმება, რომ არიქა საქართველო არის უბედური მთავარი უბედურება მსოფლიოსი და მისი მეშვეობით ხდება რუსეთის სანქციების
ასე ვთქვათ, რუსეთისთვის სანქციების შემსუბუქება და მოკლედ საქართველოს ხელისუფლება და საერთო საქართველო რო არ იყოს, ეს სანქციები პროაქტიურად და უფრო ეფექტურად იმუშავებს და აცხადებს ჩვენი ყოფილი ჩვენი თანამოძმე ეხლა უკვე ვერ გაიგებ რომელი ქვეყნის შვილი კონკრეტულად. Მაგრამ ნუ ახლა მასაც ერთი შეხედვით არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მუშაობს ეს ყველაფერი, მუშაობს არა მარტო სოფლის საზოგადოებაზე, არამედ მუშაობს უკრაინულ საზოგადოებაზე, რაც თავისთავად არ არის ჩვენთვის სახარბიელო და რაც მთავარია მუშაობს ქართულ საზოგადოებაზეც, ქართული საზოგადოების ერთ ნაწილზე, იმიტომ რომ როდესაც ქართული გამოთქმა ახლა დიდხანს რო იცახო გელიამ გელიებულს და ბოლოს ბოლოს და ბოლოს მართლა დაიჯერებინა მგელის გამოჩენას რა. აი დაახლოებით არახამია და მისი ზოგიერთი თანამოაზრე ამ მდგომარეობაშია. რასაკვირველია, ეს არ არის მხოლოდ მათი ამური კაცის ინიციატივა, არსებობენ სხვა პოლიტიკური წრეებიც როგორც უკრაინაში ისე იმის გარეთ და ისე საქართველოში, რომელიც ასე ვთქვათ ხელს სტიმულს აძლევენ ასეთი ტიპის განცხადებებს. არ გამოვლის ხო რა გარკვეული შეცდომები და გადაცდომები არსებობს საქართველოში, მათ შორის ჩინოვნიკების მხრიდანაც. ყოველთვის არის ხოლმე ასეთი ჩინოვნიკები, როდესაც ცდილობენ ქაოსში ხელი მოითქონ. ისე საქართველოში შეიძლება ასეთი ჩინოვნიკები იყოს, ისევე როგორც უკრაინაში, იმიტომ რომ ჩვენთვის ცნობილია რა ერთი ფაქტი, როგორ მოხდა ჯავში საჭურველის და იარაღის ზოგიერთი სახეობის მესამე ქვეყანაში გაყიდვა. დაპატიმრებულია კიდევაც საბაჟო ზოგიერთი ხელმძღვანელი, მაგრამ ეს არის სრულფეხობა ძირითადად, თორემ სრულფეხობა ისევ გარკვეულს თავის თავს და გადასარევად ხელს იწყობს ამ საქმეზე. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი PR პროპაგანდისტული თემა აქვს ჩერჩეული არახამიას და მის მეგობრებს იმისათვის, რომ საქართველოს დისკრედიტაცია მოახდინონ. მე ახლა მართალი გითხრათ, თავარი ჩემთვის აქ ხელისუფლების თუ პოლიტიკური ელიტის დისკრედიტაცია არ დისკრედიტაციის საკითხი არ არის. თავარი არის საქართველოს დისკრედიტაცია, რომელსაც უკვე ტენდენციის სახე მიეც. ახლა მსმენელია და მე გავაგზავნებ საუბარს ამ თემაზე. გისმენთ? ალო, გისმენთ? გამარჯობა, ბატონო მამუკა. გამარჯობა. თუ ისმის ჩემი ხმა? ბატონო მამუკა, გლობალური პოლიტიკასთან დაკავშირებით მინდა კითხვა დაგისვათ. რასთან? იქიდან გამომდინარე, რომ აი ჩვენ ნახეთ, რომ გლობალურ რეგიონულ პოლიტიკასთან დაკავშირებით. აა, კი ბატონო. რომ ესე იგი რუსეთმაო ყაზახეთს და თურქმენეთს აუგდა, ესა, უარი უთხრა გაზის გატარებაზე ევროპაშიო. და ახლა გამომდინე ჩვენ ნახეთ, რომ ღარიბაშვილმა თქვა, რომ მე ყატარშიო შეხვდიო ყაზახეთის პრეზიდენტსო, რომელიც დაინტერესებულია თავისი გაზის და ნავთობის და ტურისტების გატარებით საქართველოს ტერიტორიაზე. ამასთან დაკავშირებით გუშინაც როგორ აღწევანები შეხვდა იტალია, ხო, ჩვენ ძველ ისტორიულ მის მეზობელს და მერტმორწმუნე მეგობარს. და ახლა აი რა ხდება ამასთან დაკავშირებით? შეიძლება ის გამოდის, რასაც ახლა რუსეთი ისეთი გამტარებული არის, რომ გააცილებს იმ პოლიტიკასო სამნიხამ იდრუგომუნი ხა ათმე შევჭამ და ათმე გაჭამ. აი ესეთი ისე მონური ვასალური მდგომარეობა და ეს ყველაფერი ჩაშალოს იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვერ ვიხეროთ ვერაფრის და მიუხედავად ამისა, აი პორტებთან დაკავშირებით ეს რა ჩვენ პორტებზე უნდა გავდეს? იდეა ხარო ევროპა, რომელიც განიცდის აქედან გამომდინარე 400 მილიარდიან ზარალს, მას უშენია 200 მილიარდი ჩადო საქართველოს აზერბაიჯანის ზის განვითარებასთან და პორტების ასე შემდეგ, რომ არ იყოს ამხელა პრობლემაში. ამასთან დაკავშირებით ჩვენ აფხაზეთის პორტების გამოიხსენოთ და რაღაცნაირად ჩვენ მოვერთოთ. აი რა ხდება აფხაზეთში პორტებთან დაკავშირებით? ჩვენ ახლა უფრო მეტი გეცოდინება და რამდენად შეიძლება ისინი დავაინტერესოთ და ჩამოვაშოთ რუსეთს? თუ ისინი ისე დაბლოკირებით და დამონებულიყავთ რუსები ჩვენისთან ჩვენი მთავრობისავით, რომ ამაზე ლაპარაკი ზედმეტია ჯერჯერობით, ჯერ საკუთარ თავს. გასაგებია. გასაგებია. ამ კითხვაზე აუცილებლად გავცემ პასუხს, ეს საინტერესო კითხვა, მაგრამ მე მაინც უცნაური ომის თაობაზე მინდა გავაგრძელო და არახამიზმის, ესე ვთქვათ, შეზავირება მოვახდინო ცოტა. ის რომ საქართველოს არის მთავარი უბედურება სანქციების ვერ შესრულების საქმეში, ეს რასაკვირველია, გათვლილია მხოლოდ საზოგადოების ნაწილზე, თუმცა უნდა ითქვას, რომ ზოგიერთი ჩავსაქმეში ჩაუხედავ საზოგადოების ნაწილზე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა
თვითონ ხო მე არ ერთხელ მომიტყვი ამ ეთერში და კიდე ერთხელ მინდა გავიმეორო ნუ რა უნდა როგორ უნდა ელაპარაკო ადამიანებს როდესაც თვითონ აქვთ თვითონ თვალს ხურჭავენ ისეთ ზედაპირზე მდებარე ყოფ საგნებთან დაკავშირებით რომ მეტი არ შეიძლება მაგალითად იგივე ევროპისთვის ენერგომატარებლების მიწოდება აი ავიღოთ ამ ნავთობის გატარების საკითხი მოგესალმებათ სანქცირებულია თითქმის ყველაფერი რომელიც გულისხმობს რუსეთიდან ენერგომატარებლების გაყიდვას დასავლეთში და არ არის სანქცირებული მაგალითად უკრაინის ტერიტორიაზე გამავალი ნავთობსადენი დრუჟბა ხო ძალიან საინტერესო ფაქტია ეს ნავთობსადენი ამარაგებს პირველ რიგში უნგრეთს მაგრამ ესე შესაძლებელია მჩება რომ უნგრეთის გარდა ევროპის რიგ ქვეყნებს ძალიან უხარიათ რომ უნგრეთი ესე პრინციპულად დგას რუსული ენერგომატარებლების მიღების საკითხში იმიტომ რომ ჩუჩუმად უნგრეთში მიწოდებული ნავთობსადენიდან თვითონაც იღებენ სარგებელს ამასაც რო თავი დავანებო თითი სისტემა შექმნილი თავშორის ცნობილი კომპანია შელის მიერ ეს არის სისტემა რომელსაც თვანაირად ჰქვია ლატვიური ნაზავი ანუ როგორ ხდება ეს ყველაფერი რუსული ნავთობი შედის ლატვიურ პორტში ის სანქცირებულია ბუნებრივია რუსული ნავთობი არ უნდა გაიყიდოს ის ტანკერში იტვირთება მაგრამ მე გზაში მზავდება რომელიმე სხვა ქვეყნიდან შემოსული ნავთობით მაგალითად 59% 51%-დან ან 50-50%-დან და უკვე შედის ევროპულ პორტებში როგორც ჩვეულებრივი ნავთობი სხვა ქვეყნიდან შესული ნავთობი მესამე ქვეყნიდან შესული ნავთობი და არ ითვლება რომ ეს არის სანქცირებული ყველა მიწის ეს ამბავი მაგრამ თვალს ხუჭავენ იმიტომ რომ ევროპას ნავთობი ძალიან ჭირდება იგივე ის გასთან დაკავშირებითაც ну ახლა უფრო რთულია ამის გაკეთება ეს ზღვაში ვერ შეაძლებ ტანკერებს ერთმანეთს ვერ მიუყენებ და ამას ვერ გააკეთებ მაგრამ ნავთობთან დაკავშირებითაც ნუ თავისთავად ის არის უბრალოდ კომიკური ხალხი რო არ იღუპებოდეს კომიკური ფორმულა რა ევროპა ბევრად მეტ ფულს უხდის რუსეთს ვიდრე იხდიდა აქამდე რუსული გაზი მიდის ევროპაში იღებს იქიდან ფულს და რუსეთი მე ისე რომ მივიყვე ამ ლოგიკას ამ ფულით იარას ყიდულობს და ისე უკრაინელებს ხოცავს. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი ასე ვთქვათ ნაწილობრივი ემბარგოს ექვემდებარება. ნაწილობრივი ემბარგო ნიშნავს, აი როგორ გითხრათ ახლა, ნაწილობრივი ფეხბზიმას. ნუ გამორიცხულია ხა, ესე იგი ან არის, ან არ არის. ეს არ არის, არ შეიძლება ეს ნონსენსია. უნდა იყოს თუ არის ემბარგო, თუ არ არის, არ არის ემბარგო. აი ეს ამიტომ არის უცნაური ომი და ამიტომ არის რომ ჩემთვის არახამიას ტიპის ასე ვთქვათ აქტივისტების და მათი აქტიური ადამიანების და მათი გამონათქვამები და მათ მის უკამდგომი ადამიანების გამონათქვამები დაუჯერებელია და წარმოუდგენელია, იმიტომ რომ შესაძაც შენ ძალიან კარგად იცი როგორ ხდება ეს, როგორ მუშაობს ეს სქემები და არ შეიძლება არ იცოდეს დეპუტატმა კაცმა თან ესეთი სერიოზული ფრაქციის თავმჯდომარემ ეს ამბავი და შენ საქართველოს გადაეკიდე და იმის გამო თან არ აქვს დოკუმენტები ხელ და ლაპარაკობს რაღაცას ენაზე მოგადგება, რასაკვირველია ეს არის უკვე ძალიან ცუდად შეხერს ეს ყველაფერის, აი ძალიან ძალიან რბილად რო ვთქვა, მაგრამ საბოლოო ჯამში ქვეყნის დისკრედიტაცია ხდება და რაც არ უნდა ირონიულად ვიღიმოთ მიაკ ეს ყველაფერი ძალიან ცუდია ბუნებრივია. ეხლა გავცეთ პასუხი იმ კითხოს, რადგან ენერგომატარებლებზე ჩამომარდა ლაპარაკი, რომელზეც ეხლა აქ სპენელმა დაგვისვა. სხვადასხვაურის რუსებმა სპეციალურად ეს მართლა ტექნიკური მიზეზი იყო თუ არ იყო, ხო მე რასაც გეტყვით, მე ზუსტად ვერ გეტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნოვროსკიისკის პორტიდან ყაზახეთის ნავთობის იმპორტი აკრძალეს ევროპაში ნოვროსკიისკის პორტიდან სხვა პორტებიდანაც, რომელიც შავზღვაზე გადის. მეტი არც არის პრინციპში ნოვროსკიისკის პორტი და აი ნოვროსკიისკის პორტიდან აკრძალეს. მიზეზი იყო, რომ ნოვროსკიისკის პორტი დაზიანდა ძლიერი ღელვის გამო. ეს კი იყო ჯერ კიდე აპრილ-მაისში და დღემდე ეს აკრძალვა მოქმედებს. 6 მილიონი ტონა ნავთობი რჩება გასატანი ნავთობზე იყო ლაპარაკი შემეშალო მეგონი გაზი ვთქვი ნავთობი გასატანი ევროპაში ყაზახური ნავთობს გულისხმობ და ეს ყაზახური ნავთობი დაეძრო საქართველოს და აზერბაიჯანის ტერიტორიის გავლით ევროპაში ასევე იქნება გასთან დაკავშირებითაც ასევე ხდება თურქმენულ გასთან დაკავშირებითაც ესე იგი პრინციპში ეს არ არის განსაკუთრებული პრობლემა პრობლემა სხვა რამეა პრობლემა არის ტვირთების გატარება და მე ამის თაობაზე მოგახსენეთ როდესაც თუ ის რამოდენიმე ну 240 миллиони тонна твирцея лапараки туркетидан, რომლის გატარება არ შეუძლია კასპიის ზღვის პორტებს მთლიანად გულისხმობ ყაზახეთი, აზერბაიჯანი და საქართველოს არც რკინიგზას და არც პორტებს ამ რაოდენობის მაქსიმუმს და
nu 100 milion tonamde ძალიან რომ მოინდომონ შეიძლება რაღაცა თავი რო გათელ ამ სამ ქვეყნის სამი ქვეყნის ინფრასტრუქტურა მარტო ამაზე რო იმუშაო შეიძლება რაღაცნაირად მოახერხო მაგრამ ის წარმოუდგენელია მიუხედავად იმისა რომ აზერბაიჯანულ ესე იგი ხელისუფლებას ადებულია შესაბამისი ხელშეკრულება ავსტრიულ გადამზიდ ორგანიზაციასთან და მუშაობს კიდევაც უკვე ბორანი კონსტანცა ფოთი რომელსაც თვეში სამჯერ გადააქვს ეს თვირთები ეს 54 ვაგონია თითო თვირთი საკმაოდ სერიოზული თვირთია მაგრამ ეს ის მოცულობა მაინც ვერ არის სპენელი მეკითხება რომ ამერიკელებმა რომ ჩატონ დასავლეთ მარჩატოს უზარმაზარებული რეკონსტრუქციაში თქვა საქართველოს პორტების თუ შეიძლება ვითარება ვერ შეიძლება ესე მარტივად ის მოკლე დროში იმიტომ რომ აქ ლაპარაკი საქართველოს პორტებზე არ არის მარტო ძალიან კარგია ერთი შეხედვით ანაკლია რო ყოფილიყო უკვე გამზადებული მაგრამ მარტო ანაკლია ვერ გაკაჩავდა ამას ამ სიმძლავრეს იმიტომ რომ აზერბაიჯანს არ აქვს ორი პორტია კასპიის ზღვა და არც ეს არ აქვს ის სიმძლავრე რომ 25 მილიონი ტონა მაქსიმუმ ამაზე მეც მეტი გადაამუშავოს. ასევე ყაზახეთის ნავსადგურებიც ძალიან პატარაა და ძალიან ისეთი გავნუვითარებელია იმისთვის, რაც ტვირთი შეიძლება გასატარებელი გახდეს ამ პორტებიდან. მე ამას იმიტომ უფრო ყველა ეს ქვეყანა მოწყობილი რადგან ენერგომატარებლების მომპოვებლები არიან მოწყობილი იყო შესაბამისად ეს ათვისებული იყო უკვე მარშრუტები სარკინიგზო რუსეთის ტერიტორიის გავლით იქნებოდა თუ მილსადენები რუსეთის და მეორე უკვე სამხრეთ კავკასიის ტერიტორიების გავლით მაგრამ ეს ქვეყნები დაეჩვენ აი ამ კომფორტის ზონაში ყოფნას პატარ-პატარა სიმძლავრეებით ვიღაც რო არ შეეწუხებინათ ევროპასა და დასავლეთის ამ პოლიტიკის გატარებას აიძულებდა ამ ქვეყნებს სხვადასხვაურის რომ ნუ შევაწუხებთ რუსეთს ნუ შევქმნით პრობლემას აზერბაიჯანის ხელისუფლება სულ და იგივეს იმეორებდა რომ ჩვენ მხოლოდ 1% გვაქვს გაზის ესე იგი საჭიროებისა ევროპის გაზის საჭიროებისა დაკავებული ეს სივრცე მეც ვერ დავიკავებთ მეტი არ არის საჭირო და ამ დროს არაერთი პროექტი ჩავარდა ზუსტად იმიტომ რომ აზერბაიჯანის ხელისუფლებას ჰქონდა გარკვეული ამბიციები რასაკვირველია ეს იყო მოსკოვისთვის კოჭის გაგორება და მოკლედ პოზაში დგომა ნუ ხან ერთ ქვეყანად გებოდა პოზაში ხან მეორე ქვეყანა ხან თურქმენეთი იყო პოზაში ხან აზერბაიჯანი ხან სხვები და ნუ აი მოკლედ საქმე არ კეთდებოდა იმის მაგივრად რომ ამ პატარა ქვეყნებს ალტერნატიული ინფრასტრუქტურის გამითარებაზე ეზრუნათ ერთად ყაზახეთი იქნებოდა თურქმენეთი აზერბაიჯანი და საქართველო და ბევრად უფრო ძლიერი სიმძლავრეები შეიძლება შეექმნათ ის საპროექტო ვარიანტი მაინც შეიძლება ყოფილიყო ექსტრემალურ სიტუაციაში ამის ამუშავება დამოკმედება დაეწყოთ. მოკლედ რეალურად გატარება ტვირთების დიდი რაოდენობისა ძალიან რთულია, გაზის რაოდენობისა ბევრად უფრო მარტივია, მით უმეტეს რომ არსებობს შუაში ირანის, საქართველოსა და აზერბაიჯანის, საქართველოსა და თურქმენეთის შორის იქ არსებობს ირანი, ნუ კასპიის ზღვის ან მოგესალმებათ ერთ-ერთი ამ აუზის ერთ-ერთი ქვეყანა, რომელსაც შეუძლია შესაბამისი ტექნოლოგიური საშუალებებით ესე გაუცვალოს თურქმენეთის გაზი, ანუ თურქმენეთი აწვდის ევროპას გაზს, მაგრამ უცვლის საზღვარზე ირანს თავის გაზს აწვდის და ირანი მე აზერბაიჯანის მეშვეობით და საქართველოს მეშვეობით აგზავნის ევროპაში თავის გაზს, რომელიც სინამდვილეში თურქმენული კვოტით არის დაკომპლექტებული აი ეს გზავნილი. მოკლედ ამის გაკეთება შესაძლებელია და ეს კეთდება კიდევაც, ნუ გარკვეული რაოდენობით, მაგრამ ისევ და ისევ მაინც ყველა იყურება იქითკენ, რომ მაინც ესე იგი რუსეთის გასაკუთრებული გაღიზიანება არ მოხდეს. თუმცა აქ არის ყველაზე საინტერესო თურქეთის პოზიცია, რომელიც ამ თვალსაზრისით არ დაგიდებს რუსეთის ინტერესებს. მოგესალმებით, თურქეთი და რუსეთი მიუხედავად იმისა, რომ პარტნიორები არიან, ბევრ საკითხში დაპირისპირებული უაღრესი და ეს არის ერთ-ერთი უნიშნულოვანესი საკითხი, რომელშიც დაპირისპირებული არის. ეს არის ენერგომატარებლების ტრანსპორტირება ევროპაში. თავის დროზე რუსებმა ყველაფერი გააკეთა, რომ თურქულ ენერგეტიკულ ჰაბში ყოფილიყო დიდი წილი მისი ენერგომატარებლებისა, მოგესალმებით, ეს სამხრეთის ნაკადი იყო თუ თურქული ნაკადი თუ სხვა ეს აი ესეთი ტიპის შავი ზღვის ფსკერზე გადარებული მილები, მაგრამ თურქეთი მიუხედავად ამისა არ თვლის საჭიროდ რომ ანგარიში გაუწიოს რუსეთს ამ პოლიტიკის რეალიზაციაში და ამიტომ საიდანაც მიიღებს მოკლედ გაზ მაგდით არ დაგიდებს რუსეთს ინტერესებს და მაინც გააკეთებს მის ტრანსპორტირებას ევროპაში.
იმიტომ კი არა რომ ევროპის კაცება არ კაციების პრობლემა აწუხებს თურქებს, იმიტომ რომ თურქეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჯერ თავის ეკონომიკური სურათი გამოასწოროს და მეორეც ერთი იყოს ენერგეტიკული ჰაბი. ხო, ეხლა მე აქ მინდა ყურადღება გავამახვილო, ხო, აი აფხაზეთის პორტებთან დაკავშირებით. რასაკვირველია აფხაზეთის პორტებთან პორტების დაინტერესება დღევანდელი საკითხი არ არის, ხვალინდელი საკითხი აფხაზების დაინტერესება პორტების სამუშაოებით. არც ოჩამჩირის პორტი და არც სოხუმის პორტი არ არის იმ სიმძლავრის, რომ ასეთ ტიპის, ასეთი რაოდენობის ტვირთები გაატაროს და ეს იყოს მომხიბლავი. თუმცა ამის თაობაზე ლაპარაკი აუცილებელია, მაგას მართალი იყო ჩვენი მსმენელი და საჭიროა მუდმივად საუბარი ამის, რომ თქვენ რო ჩვენთან მოილაპარაკოთ, მაშინ თქვენი შეგეძლებათ ამ ტვირთების გატარება. Ну, სატყვო არა ერთგვარი, მაგრამ ესე ვთქვათ, თავისი დატვირთვა ამ სატყვო არა საერთოდ იმ თვალსაზრისით, რომ სატყვო არა ერთგვარი რეალობად იქცევა. Ай, ამითი მოდით დავამთავროთ გადაცემის პირველი ნახევარი, ხარ რეკლამაზე გავიდეთ და მე გავაგრძელოთ საუბარი. კავკასია, პრობლემები, რისკები და გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას კავკასიური აქცენტები. ვაგრძელებ ჩვენ გადაცემას. კონდა საუბარი იმის თაობაზე, რა მდგომარეობაა დღეს უკრაინაში და მინდა ყურადღება მიაქციოთ განსაკუთრებულ მოვლენას, რომელიც პარალელურად ვითარდება. ეს არის კალინგრადის თემა. სოციალური საინტერესოა კითხვა გაჩნდა საზოგადოებაში, რომ ეს დაკავშირებული ხო არ არის იმასთან, ჩვენ ხო ეჭვიანობის საფუძველი გვაქვს ყოველთვის, რომ საქართველოში და მოლდოვაში ომი ვერ წამოიწყეს, ომის სიტუაცია ვერ შეგვნეს, ამიტომ ახლა ახალი აქცენტი გაჩნდა ჩრდილოეთში, ანუ ბალტიისპირეთის რესპუბლიკებთან დაკავშირებით, რადგან ლიტვამ წამოიწყო ეს ბლოკადა კალინინგრადისა. არ არის ასე, საკმაოდ ყოველთვის ეს გარეგნულად არ ჩანს, თუმცა შეიძლება ეს მარცვალი არსებობს სადღაც, მაგრამ თავი არის, რომ მხოლოდ მეოთხე სანქციის, მეოთხე პაკეტის გამოსვლის შემდეგ შესაძლებელი გახდა აი ამ სანქციების ამუშავება, რაც ლიტვამ გამოაცხადა და აქედან გამომდინარე ყოველგვარი ასეთი საუბრები ამ თემაზე, რომ იქ ახლა იქ უნდა გაჩაღდეს კიდე თუ არა ომი, რადგან აქ არ მოხდა, ვითომ საფუძველი გამოეცვალა. მაგრამ ძალიან საინტერესოა თვითონ ლიტვის პოზიცია მას შემდეგ, რაც ევროკავშირმა აი ამ ლიტვის ამ ნაბიჯს არ დაუჭირა ბოლომდე მხარი და ლიტვას მოსთხოვა, რომ როგორც ევროკავშირის წევრს, გადაედგა ისეთი ნაბიჯები, რომელიც აი ამ მოახდინა ვითარების განმუხტვას და დებლოკირება სიტუაციის. ერთი შეხედვით ლიტვამ თავის დროზე დაუწესა ეს ბლოკირება მოახდინა იმ სანქცირებული ტვირთის გატარებისა, რომელიც სანქცირებული იყო საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, თვითონ ევროკავშირის მხრიდან, და ეს იყო დაახლოებით 50% ტვირთებისა, რომელიც მიდიოდა კალინინგრადისაკენ. მაგრამ ამ 50%-ში მოხვდა ყველა ის ტვირთი პრაქტიკულად, რომელიც რეგიონის ფუნქციონირებისთვის არის აუცილებელი, მათ შორის ენერგომატარებლები. როდესაც მოსკოვის გამოქარა გაისმა, რომ ძალით მოახდენენ დებლოკირებას, აი მის მესმენი გვარ არამარტო რკინიგზა, არამედ საავტომობილო გზაც დაიბლოკა. ამის მერე მოსთხოვა ევროკავშირმა ლიტვას ამ პოლიტიკის შეცვლა, თუმცა ლიტვა გაჯიუტდა. ეს გვაფიქრებინებს, რომ გარკვეული მარცვალი იმ ნააზრებისა, რომელსაც წინ მოგაცოთ, თავში მოგახსენეთ ამ საუბრის ასაცხრისისა, მაინც არსებობს. თვითონაც ეს გავითვალისწინოთ, რომ დაახლოებით ამ განცხადებამდე 2-3 დღით, შეიძლება ერთი კვირით ადრე, ბალტიის ზღვაში არსებული ნატოს მუდმივ მოქმედი ფლოტი კიდე უფრო გაძლიერდა, იქ ავიაზიმძიდის ჯგუფია, იქ არის დაახლოებით 63 სხვადასხვა ტიპის ხომალდი, ამათ რიცხვი გაიზარდა უფრო. ესე შესაძლებელია იქნება, რომ ლიტვა დაახლოებით ამ რეჟიმში აბა მიდი და ჩვენ აქა ვართ. აი რთული სათქმელია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მოგესალმებით, ვითარება საერთოდ არის, მიუხედავად იმისა, რომ მხარეები ამობენ, რომ ერთმანეთთან დაპირისპირება არ უნდათ,
Ucrainăși omis dațăbis pirueliuie dridan igznoba a ies citel zoltan, citel xastan zalean da ahloeba, bhara ebisa, de sud stilobel, citel xazi arga dalahon, magram, oloșin tovași, ceslan tamașis, factori, zalean sa interesodat, zalean niște onovani, mitores, practiculat, mesame omisopli omis cinapiroba, tu ar mohta, situații șesula mașini, rusetii le gorșează ca dacă am seriozul nabijev vitarebis ca nu hot visatvis. În costul și asetic, în scade bebi, rusetii sunt masa de federații sabcio și rusetii sunt helisul problemei scuidan, sunt lucru așcarat, ismizda, cum am avut ismizda, zalean, și mai poate belia, marta legitrat. Tumca ai, ჯერჯერობით ლიტოვაშკაც ურად გას და ფეხსაროცვლის თავის გადაწყვეტილებას მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის ხელმძღვანელობა მას პირდაპირ მისცემითითება, რომ ეს დებლოკირება მოახდინოს კალინგრადის. Უგაცრავად. Am abis trobis gamoda. Ehla me minda qoratoba miwaqtsio garemoebas romelsats kvia default da romelits ruseti rusetan ers dakavshirebuli ruseti tkhans erideboda ro am mdgomareobashi agmochenilipo ma rogorc chans defaulti mains gamotsqadda rusetoma ver moakherkha vitom 100 milioni dollaris gadaxta sinandulish manaspuli gadaixada magram gadaixada rublebit მიმღები მხარე არ არის ვალდებულის რუბლებში მიიღოს და ასე რომ ახლა ეს პოზაში დგას ორივე მხარე და საბოლოო ჯამში გამოცხადდა დეფოლტი. ახლა მსმენელია და მე გავაგზავნებ ამას ყველაფერს. გისმენთ? Алло. Да. Батон вам гарамнис და დამიმატებინა უბრალოდ. Თქვენ უბრალოდ ეს კარგი სათყო არა იქნება აფხაზებისთვის. Რატო უნდა იყოს სათყო და რატო უნდა ცდილობდეთ რომ ვითომ მოვატყუოთ? რეალურად შევთავაზოთ და თუ მაგათი პორტები არ ვარგა Da, ce tu da guihmare, da, ga guihmare, poți să ga guihmare. Europele sunt rachele problema, ci se nizahe, Sakartvelos, Turcia, Azerbaijan, ce uzlet hol da pot emis ormuzdati procent, ormuzdat procent av de gataron, rat rusel și midioda. Mai ormuzdati procent, mai tikar giba magram. Suru ar dat agon de ca Turcia ti sot procent de arijde. Et vorba amitom silobiro orasi miliardi, ce adun ce întanda. Ați ca om dinare, memgon e sartun de costat cu orda. Brilovski de isit mai interese, de hara. Ის რო გადაუკეთა რა პირ ლატვია და რუსეთს და ბობოკროვს რამე გამოუვათ როგორ გონია კაფტულად იქცევა ლატვია ბალტიისპირეთი ხო ჩვენ ისტორიული გზა დაგვიბრუნა რომელიც რევოლუციის შემდეგ წაგვაწეს სწორედ მანამდე როცა რა ქვია ჩაგვიდეს ხელში რევოლუციამდე ეს გზები მუშაობდა ევროპელები გერმანელები ფრანგები იტალიელები ჩვენთან იყვნენ ხო მაგრამ მე ეს წაგვაწა რა გითხრა არ გინდა სპორტი და თქვენ მოგცემთ იაბ გაზ დენს ტრავს ბენზინს კალებს Da, vii cum pala osta, vii cu pietra, tu nu du duci cala. Ar dacă debat vale. Ai, ai, ai. Latvia era Litva, es magram romelic, nu se gai, sunt cât loca daga moța, da, Kaliningrad. Dar am zgavan nebă, tau, gerti, aș ieși, bă, sat cuvara, smet, tau, idam, tu, sat cuvara, ar, e carcul, leta, dar se rândul și real oba metki. Meoreț, me rândinat, sunt specialiste, bizgan, portebi, ochiam ce li sohomis, da, batumis, arari, im perspectivi, stoasazele, tiseti, romelic, შეიძლება განსაკუთრებულ სიმძლავრის სპორტები აშენოთ. თუმცა ტექნოლოგიის, ახალი ტექნოლოგიის ხანაში ყველაფერი შეიძლება ალბათ, მაგრამ აი ფოთის სპორტი ამ თვალსაზრისით არის უაღრესად საინტერესო გაღმავება შეიძლება იქ, ну არის ყოველ შემთხვევაში საშუალება, რომ ბევრად უფრო საინტერესო და მიმზიდველი სპორტი იყოს და ძალიან დიდი იყოს ისეთი როგორც სოფლიოში არაერთი სხვა სპორტია, ახლა მოროტერდამის სპორტობა შეიძლება ვერ გაკაჩოს ფოთმა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმის 40-50% თვითსათვისება შესაძლებელი იქნება თუ აკეთებსა შესაბამისი თუ იმ პროექტით აშენდა, რომელზედაც იყო ლაპარაკი. Ოღონდ ამ იმ პირობებით კი არა, იმ პროექტით. Ხო და ამ რაც შეეხება აფხაზეთის სპორტს, მე მაინცთვლი რომ აფხაზეთის ფუნქცია არის აფხაზური შავი ზღვის პირეთის არის ის რომელიც მას ჰქონდა წლების განმავლობაში შესიყო საკურორტო ზონა. ეს არის უნიკალური საკურორტო ზონა და იმის გაფუჭება იმითი რომ ისეთი გიგანტური პორტები აშენდეს ოჩამჩირეში ან სოხუმში მე ვფიქრობ არ იქნება სწორი. და კიდე ერთი რომ არ არის ზღვის სიღრმე იქ ისეთი რომ სადაც როგორც შეიძლება რომელშიც შეიძლება ასეთი ტიპის პორტი აშენდეს. ყოველ შემთხვევაში ასეთი ინფორმაცია მაქვს მე ცოდნე ხალხისაგან შეიძლება ვწდები ვერ გეტყვით
nu ეხლა პარტიალის კრამაზე თავს ვერ გამდავდებ, მაგრამ თუმცა ნუ აი ესეთი ტიპის ინფორმაცია არსებობს. რაც შეეხება სხვა კითხვა რა იყო კიდე, მე მგონი სხვა არაფერი. ხო, რაც შეეხება, ხო, რაც შეეხება ჩვენი საპორტო სისტემის აქ ძალიან ბევრი რამე ერთმანეთზე დამოკიდებული. აქ არის თურქული თურქეთის პოზიცია უმნიშვნელოვანესი, რომელიც სპეკულირებს მონტრეს ხელშეკრულებით, როგორც უნდა ეს არის ბოსფორისა და დარდანელის რუტეში გემების გატარების წესი, რომელიც თავის დროზე შეიქმნა 30-იან წლებში მეოცე საუკუნის. აი რის გამოც ახლა არატარებს სამხედრო გემებს, არც რუსულს და არც ნატოსას. Nu, cargoul și zgudebis gareșe, turketia radare, și au zgoși, a ies cargatire, ne-am spus, și turketia am imas, am să-ți șec rolul, bă, sartu, turketi, trezalie, nactiuria, a ies și au zgus, a da egeus, zgus, acuatorie, și multa și uaz, zgus, zogada, ta e ca turk, mă gândesc, sabrezne, te na, cum zime si da pirispire, bă, da udide si da pirispire, bă, a egeus, zgus, cum zule, te na, ca și rebit, i don am zgoși, na usnaba, stan, da, ca și rebit, sartu, turketi, saseti, poziții, zgamor, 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 structurile მოკავშირე საბერძნეთთან aქვს ასეთი დაძაბული ურთიერთობა, ათქმევინა კიდევაც არაერთხელ ზოგიერთ დასავლელ პოლიტიკოსს, რომ ხო არ გავრიცხო თურქეთი ნატოდან საერთოდ. ეხლა დღეს შვედეთთან და ფინეთთან დაკავშირებული პოზიციის გამო კიდევ უფრო გაძლიერდა ეს განწყობები დასავლეთში, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, რომელიც არის ნატოს სულის შემდგენელი, დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ თურქეთი იყოს აუცილებლად ნატოში და არ იყოს მოწინააღმდეგე ბანაკში, თორე თურქეთის დღევანდელი ხელმძღვანელობიდან ზოგადად თურქული პოლიტიკიდან გამომდინარე, იმ შემთხვევაში თუ მას გარიცხავენ ნატოდან, ის აუცილებლად დასავლეთის მოწინააღმდეგეებს ჩაეხუტება და პირველ რიგში რასაც გააკეთებს თურქეთი, ეს იქნება სამხედრო დაპირისპირება საბერძნეთთან, ნატოს ერთ-ერთ წევრთან და აქედან გამომდინარე ნატო ჩართული აღმოჩნდება უკვე თურქეთთან დაპირისპირებულ სამხედრო მოქმედებაში. და ის რომ დაპირისპირება საბერძნეთსა და ნატოში თურქეთ შორის ძალიან მაღალი ხარისხის არის, ამას ახლა ბევრი მოყოლა არ უნდა, თან ჩვენი გადაცემის დრო იწურება. ეს არის განპირობებული კუნძულების კუთვნილებით, რომელზეც პრეტენზია აქვს თურქეთს და ნუ ეკუთვნის ის საბერძნეს მეორე მსოფლიო ომის, პირველი მსოფლიო ომის შედეგების მიხედვით. კიდევ სხვა თემებიც იყო აქ სასაუბრო, მაგრამ მოდი დღეს ამით დავამთავროთ და შემდგომში ისე გავაგრძელოთ საუბარი. მე მინდოდა საქართველოში მიმდინარე პროცესებზე გამახვილები და ყურადღება, მაგრამ იმდენი თემა წამოიწია, რომ უბრალოდ ვეღარ ვასწრებ ძალიან დიდი ბოდიში. მოკლედ მე მაინც გონია, რომ ჩვენ გვეშველება რამე, როგორც ციცია ხოლმე და ამით გემშვიდობები და ამიმედით კარგად ზარდებოდეთ. კავკასია, პრობლემები, რისკები და გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას კავკასიური აქცენტები.